ხალბატონო სალომე, პირდაპირ ეთერში ვარ, გამარჯობა გილოცა დიდი ბოდიში. თქვენი შეფასება თუ შეიძლება რომ მოვისმინოთ დღევანდელი პირველი ხდომის პრეზიდენტის გამოსვლის და რა სიტყვი ამაზე, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ის მესიჯები რომელიც გიორგი მარგველაშვილისგან მოვისმინეთ? პირველი ხდომა ჩემთვის განსთა მთავარი იყო რომ მე ვარ როგორც ბაგაბახში თუ სკოლაში და ეს განსთა გამძაფრა პრეზიდენტმა რომელიც გველაპარაკა როგორც დირექტორმა. ესეთი განცდა დაგჭირდა უკაცრავად ერთი წამით ხალბატონო სალომე. კარგით, მოკლედ სალომე ზურაბიშვილის კომენტარი.